იანვარში კი ჩატარებული მორიგი მოკლების შედეგად, რომელიც ფარული ტესტირებით შეფუთული ცემენტის 29 სახეობის შემოწმებას ითვალისწინებდა, სტანდარტი მხოლოდ 15-მა, ანუ 52%-მა დააკმაყოფილა. რა წილი აქვს ქართულ წარმოებას სფეროში, რა საჩვენებს ტენდენცია ამაზე, ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან. დავიდრე პოლ როძიანკოსთან, საქართველოს ცემენტის ასოციაციის ხელმძღვანელთან კითხვით გადავინაცვლებ. მაყურებელს შევახსენებ ერთ დეტალს, რომ დაახლოებით ერთი თვის წინ, უფრო ზუსტად კი 15 იანვრიდან, ეკონომიკის სამინისტროს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს მიერ ახალი ტექნიკური რეგლამენტი ამოქმედდა. ყველაფერ დანარჩენს და რაც მთავარია, კვლევის განახლებულ შედეგებს გვეტყვის პოლ როძიანკო, იგი საქართველოს ცემენტის ასოციაციის ხელმძღვანელი გახლავთ. Paul, great to have you with us. Madlaba mogzanebisvis, Paul. As usual. Unfortunately we always have the same all this ერთი და იგივე მიზეზი გამოდარა. And I can say სამწუხაროდ და ვერ მოგახსენებთ რომ კვლევის შედეგები better and better. უფრო უმჯობესდება, ანუ ტენდენცია კარგია, მაგრამ მნიშვნელოვანი საკითხი, რაც უნდა ვისაუბროთ. რატომ უმჯობესდება ეს? თუმცა ბოლომდე დარწმუნებულები არა ვარ, როგორც ყველამ ვიცით, მაჩვენებელი სეზონურია, გასგულისხმობ სეზონურობით. ანუ არსებობს ცემენტზე დაბალი მოთხოვნის პერიოდები და პიკური მოთხოვნები. ამას ვაჯერებ ტენდენციას. როგორ აისახება აღნიშნული ხარისხზე? მაგათაც საბოლოოდ მე სრულიად გეთახმებით, რომ შეიძლება არსებობდეს მაღალი მოთხოვნა, ან როდესაც მაღალია და დაბალია ხარისხი ერთ დრონეზე უნდა დარჩეს და სრულიად გეთანხმებით, უნდა გავიაზროთ, რომ 52%-მა პოზიტიური შედეგები გვანახა 15-მა 29-დან ხარისხის თვალსაზრისით 29-დან უნდა იყოს უმაღლესი მაჩვენებელი, მაგრამ ახლა არის ყველაზე დაბალი მოთხოვნის პერიოდი და შევამჩნია ტენდენცია, როდესაც მოთხოვნა უმაღლეს მაჩვენებლებს აღწევს შედარებით დაბალი ხარისხის ცემენტი, რომელიც შემოდის ბაზარზე. ეს გამოჯობესებული შედეგები გახლავთ თავისებურად ამ დროისთვის და უნდა დავწუნდეთ, რომ ტენდენცია მუდამ გამოჯობესებას უნდა განახლდეს. The trend was from tendencia and the big picture was worse than the current surati uaresi rosalsoshi vidri amjamat. For there to be any cements that are advertised at a certain standard to be less than the standard is not cementi რომელიც სტანდარტული ხარისხის თვალსაზრისით რეკლამირდება და უფრო დაბალია ხარისხი, ამას ხედავთ ჩვენ. აი ხედავთ აი აქ ტენდენციას, რომელიც ხარისხის გამოჯობესებაზე მეტყველებს. ანუ აი ამას შეიძლება შესაბამის სპეციფიკაციები მარცხენა სვეტი ასევე განახებს, რომ ჯერ კიდევ ხარისხამდე გძელი, საუკეთ ხარისხამდე კიდევ დარჩა გზა გასავლელი. ჩვენ ჩავატარებთ მუდამ ტესტირებას, რათა მოუწოდოთ წარმოებლებს ხარისხიანი ცემენტი აწარმოონ თითი წლის განმავლობაში. რამდენად ხშირად აწარმოებთ მონიტორინგს და აწარმოებთ ანალიზ სიტუაციას ბაზარზე? იგი სხვადასხვა მიზეზებზეა დამოკიდებული, მაგალითად დაბალი ხარისხის ინფრასტრუქტურაზე იქნება, არ არსებობს სიმძლავრეები იმათვის, მიეცონდა აწარმოონ პროდუქტი. დობა სხვა საკითხია ამ თვალსაზრისით, მაგრამ ამაზე გვიანი შეიძლება საუბარი. ეს არის თქვენი ასოციაციის მუდმივი სამუშაო, ბაზრის ხარისს აკვირდებოდეთ? ანუ პერიოდულ ტესტირებას ვახორციელებთ ბაზარზე და უკვე ამას 4-ჯერ ვახორციელებ წელიწადში, მაგრამ ჩვენ ეხლა არ ვაფრთხილებთ, როდის ჩავატარებთ ამას ყველაფერს. ანონიმური შესყიდვები ხდება ჩვენთვის და არავინ ეს არიცის, და ლაბორატორიები, როდესაც ახორციელებენ ტესტირებას, არიციან კონკრეტულად რა ცემენტს ამოწმებენ. ჩვენ გაგვჭირდება ობიექტური ინფორმაცია, რომელიც ყველა სხვა მწარმოებლისთვის იქნება სასარგებლო, ისევე ხელისუფლების წრეებისთვის, რომელსაც ესაჭიროება სხვადასხვა უწყებები გთხოვენ ინფორმაციას, რომელსაც ჩვენ აგროვებთ. ნიშნავს ეს, რომ საბოლოოდ კომპანიის ან პერსონალის კომპანიების
52%. Და პიროვნები, რომლებიც აი 52% უკან დგანან. Can one day maybe it's not going to be GCA, yes, but არ მოხდა ტრენინგ ასოციაციის დაინტერესებული უწყებების მხრიდან შეიძლება სამთავრობო მოსაუწყებლები გახდეთ. პირადად რას ვიქნებ? Should it go public? Unda საჯაროდებოდ ესე ყველაფერი ჩვენ არ ვიმყოფებით საქართველოს შემიშვის რომ ვიღაცას დარტყმა მივაყენოთ ყოველთვის შესაძლებელია უკეთესი შედეგები მივიღოთ if you use wine vinegar and so what tapples to გამოიყენებ თუ მომაშევადარებ ზმარს და ჩვენ მოუწოდებთ წარმოებლებს ასოციაციის ევროპისკენ და რამდენი წევრი ყავთ and we're talking to the people who came up with რამდენიმე წევრი ყავს და იმ ადამიანებს ველაპარაკებით, რომლებსაც ხარისხიანი ნიმუშები გამოუვიდათ. ანუ მაგალითად ერთ კომპანიას ლაფარისვესაუბრებით, მუდმივად მაღალი ხარისხის ცემენტი აქვს და შევთავაზებ ასოციაციის ევროპა. სხვა წარმოებლებიც არსებობენ, როდესაც მათი ნიმუშები შევამოწმოთ, ზოგი კარგი აღმოჩნდა, ზოგი შედარებით დაბალი ხარისხის. ესენი უახლოვდებენ სტანდარტებს. მაგალითად, რამდენიმე კომპანიამ პირველად მოხდა კარგი მაჩვენებელი. თქვენ გესმით, აი ეს დამოკიდებულება ბიზნესად საბაზრო მოთამაშეების თვალსაზრისით. Totally for the market. That შეიძლება გასაჯაროდეს ამ პლასტიკის შეიძლება დამაზარაველები იყოს ბაზარში, მაგრამ big companies, big players, international brands, საერთაშორისო ბრენდების ჩარტი, ესენი ვინც აკმაყოფილებენ ხარისხის მოთხოვნებს, აი თქვენ ლაფარჯებ ზამთ. ესენი ხომ ზარალდებიან, ესე ვთქვა. ხარისხიანი წარმოებელი უსამართო კონკურენციისგან ზარალდება და მომხარებელიც ასევე, იმიტომ რომ მომხარებელი ფიქრობს as a guest panelist Stomer Sanadze who is მოწეული პანელისტი ყავს ბატონი სანაძე M კვადრატის უძრავი ქონების ამოსულებელი დირექტორი მათაც გააჩნიათ სამეთის ხარისხის საკითხები დრისას რიგში მათი შესწრება მათი ხარისხი და ჭირდება მშენებლების პოზიციების რომ ისინი გახდნენ პროცესის მონაწილეები რათა თავისუფლად ბიზნესი მისცენ წარმოებლებს სამეთის ხარისხიანი პროდუქტის წარმოებაში. დიახმე საერთაშორისო პროდუქტები აღნიშნენ გასულ ჩერზე ნოემბერში შევამოწმეთ ჩვენ საერთაშორისო პროდუქტები. And unfortunately the majority of those bags did not meet specifications. They didn't ამოვიღეთ ნიმუშები. მოთხოვნებს არ აკმაყოფილებ და მთავრობა გაატარა ღონისძიებები ტესტირების თვალსაზრისით. ჩვენ ხარს უჭერთ ღია და სამართლიან კონკურენციას, როგორც საერთაშორისო ასევე შიდა ბაზარზე, მაგრამ უნდა არსებობდეს აბსოლუტური სტანდარტი, ის რაც აწერია პარკს, პარკში უნდა იყოს მოთავსებული ცემენტის პარკში. Bylaws, new changes within the government. საკანონმდებლო აქტებზე, ცვლილებებზე 15 technical issues. იანვრიდან settled. So I am admitted to Saubari. Everything is on track. Deba, what else do they need to monitor reglamentebis tsvileba while media ანუ ყველაფერი როიტყვიან გამზადებულია სანამ მედია კონკრეტულ საკითხებს დასვავს in this regards ცემენტზე just already months and few weeks ერთი თვე გავიდა რაც ტექნიკური რეგლამენტები ახალი წესები ესე ვთქვა თამაშის უკვე so do we have any
right now to discuss in this regard? I think it's early days right now. Do you suggest any period, you personally, as a business association, what you can advise to media, that guys, in a month, 3 months, it's already good to request the precise information. Or just information statistics talking consultations საუბრები სხვადასხვა სამთავრობო სტრუქტურებს და ინტერესებულ მხარეებს members who were people who were tested here საუბრებს რომელსაც ტესტირებულ დარდება ეს არის ერთი კუთხე ჩვენი მოღვაწეობის რას მნიშვნელოვანია მაგათ n კვადრატის მონაწილეობაზე უკვე რამდენიმე წელია თანამშრომელი და თვლიან რომ ჩვენ სორეგზით მიმართებით and we also have attracted international interest which has published an interview with us მონაცემი მიიღეთ თქვენ ციფრული მონაცემები. კი ბატონო, მე შემიძლია უბრალოდ მე მოგაწყვეთ მონაცემებს. BMW-ზე იქნებით, ვიდეო ვერსია იქნება აღწერილი. ჩვენ გვერდზე და როცა იქნებით მზად, ჩვენ შესაძლებელი შესაძლებლობა ექნება გამოვაქვეყნოთ ინგლისური ვერსია ქართულ ენაზე. ქართულ ენაზე გამოქვეყნებულია. მადლობთ რომ ჩვენთან დაბადებოდეთ და ფიქრობთ რომ ახლოს ზროში არ დაველოდებით შემდეგ კვლევას we'll discuss some ჩვენ განვიხილავთ კონკრეტულ დეტალებს what's going on on the market იმასთან დაკავშირებით თუ რა ხდება ბაზარზე concrete always pleasure to have Paul Radzianko here with us იგი საქართველოს ცემენტის ასოციაციის ხელმძღვანელია Paul Radzianko მაგერ გამსახურებული დიპლომატიური ნარატივითაც რომელიც ყოველთვის გამოირჩევა ნებისმიერი ბიზნეს ასოციაციის თხრობა